ზე მოგესალმებით ბატონ ზურაბ, მადლობა იმისთვის რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. საუბრობდით ბიძინა ივანიშვილის გადაწყვეტილებაზე, მის დამაჯერებელ თუ არადამაჯერებელ პოლიტიკიდან წასვლაზე და მთავარი კითხვა ალბათ არის ახლა ის, რომ როგორ უნდა იგრძნოს ქართულმა პოლიტიკამ, რომ ბიძინა ივანიშვილი წასული, ანუ ფაქტი ესეთია, გჯერა თუ არა ამის და რა სარგებლობას მოუტანს ეს ოპოზიციას? ამებ შეხოთ შეუძლებელი მგონია ივანიშვილის სრულად პოლიტიკიდან წასვლა, ეგ გამორიცხული ამბავია ნებისმიერ შემთხვევაში. ის ამ ქვეყანაში არსე იცხოვრებს და მათ შორის პოლიტიკაში იქნება ჩართული რაღაცა ფორმით. მიუხედავად იმისა, რომ წინ ახლაზე აღარ იქნება, მიუხედავად იმისა, რომ აღარ იქნება რაღაცა ყოველდღიური მასში, ალბათ პარტიის მართვაში მას და მათ ჩართული, ნებისმიერ შემთხვევაში ის გავლენას მოახდენს ქართულ პოლიტიკურ რეალობაზე და მათ შორის დარწმუნებულია რომ მასში საკუთარ ფინანსურ რესურსებს გამოიყენებს. ამიტომ კი გასაგებია, რომ კიდევ უფრო უკან პლანზე გადაიწია, გასაგებია, რომ კიდევ უფრო მისთვის კომფორტულ გარემოში იქნება, ეხლა კიდევ უფრო ნაკლები შეხება იქნება საჯარო სივრცესთან და კიდევ უფრო ნაკლებად დაჭირდება საჯარო კომუნიკაცია, რომელიც მინიმუმამდე ქონდა შეზღუდული. შეიძლება მათ შორის ნაკლებად დაჭირდეს კომუნიკაცია თვითონ არ ვიცი მის საკუთარ გუნთანაც, მაგრამ ის პოლიტიკაში იქნება ნებისმიერ შემთხვევაში ამაშივარ დარწმუნებული. ეს არის ერთი. მეორე, ეს ხალხი, ვინც ახლა ხელისუფლებაში არიან, ახლა სადაც არ ქვეყნის ლეგიტიმაცია მოპარული არჩევნების შემდეგ, მაგრამ ეხლა სულად ულეგიტიმოდ არიან, ულეგიტიმაციოდ არიან, იმიტომ რომ თუ რამეხმები მიიღო ქართულმა მოსმენამ, გასაგებია ყოველთვის ხმები, ყოველთვის ყველა არჩევნებზე მოყოლებული 2012 წლიდან იყო ივანიშვილის ხმები და არა თალაკვაძის და მესმის. ბატონ ზურაბ, თუ თქვენ არ გჯერათ, რომ ბიძინა ივანიშვილი რეალურად არ წასულა, მაშინ რას ემსახურებოდა მისი ამ პროცესებიდან გაწევა? არა, მე მჯერა რომ იმან გადაიწია კიდევ უფრო უკანა პლანზე. ის ხო ისედაც უკანა კულისებიდან მართავს. რატომ მაშინ? რატომ? რა უშლიდა ხელს რომ ისევ იმ თანამდებობაზე ყოფილიყო, რა თანამდებობაზეც იყო, იმიტომ რომ აქტიურად ესე პოლიტიკური ლიდერის არასდროს არ ყოფილა, ხო? მას ჰქონდა მხოლოდ პოლიტიკური თანამდებობა და ვიცოდით რომ ყველა პროცესის გადამწყვეტი და მთავარი პირი იყო ის. თუმცა ეხლა ფორმალურადაც ჩამოშორდა ამ პოლიტიკურ თანამდებობას. მაშინ რატომ? აი ეს უფრო უკან გადაიწიაო, რომ მეუბნებით, სად უფრო უკანა და რაში აწყობს? ხო, უფრო აწყობს იმაგებით, რომ უფრო კომფორტულად იქნება, თუმცა რატომ გააკეთა ეს? მე პრინციპულად განსხვავებული პოზიცია მაქვს ყველა სხვა პოლიტიკური პარტიის შეფასებებიდან, რაც მოვისმინე, რომ მე არ მჯერა ამ ზღაპრების როის ქვეყნიდან გაქცევას აპირებს, არაფერი ამის ნიშანწყალი არ ჩანს, არც რაღაცა სხვა ვერსიების მჯერა. სინამდვილეში მგონია, რომ პირიქით მისი ეს კიდე უფრო სიღრმეში გადასვლა და ცდილობა, რომ იქიდან ქონდეს გავლენა პროცესებზე, აჩვენებს იმას, რამდე როგორ აფასებსაც ადამიანი დღეს ქართულ ოპოზიციას და როგორ ჩანს ის ვერ ხედავს საერთოდ ვერანაირ საფრთხეს საკუთარი უსაფრთხოებისთვის და ფიქრობს, რომ აი ეს ძალიან სიღრმიდანაც კი საკუთარი ფინანსური რესურსების და გავლენების გამოყენებით შეუძლია მართოს პოლიტიკური სიტუაცია ისე, რომ მის უსაფრთხოებას საფრთხე არ დაემუქოს. ანუ ბიძინა ივანიშვილის თვალში დღევანდელი ოპოზიცია არ წარმოადგენს საფრთხეს და მას არ ეშინია, რომ ეს არის ოპოზიცია, რომელიც მას გაისტუმრებს ხელისუფლებიდან? კი, არ წარმოადგენს საფრთხეს მის უსაფრთხოებისთვის, გულისხმობს მაგას, რომ ერთი, რომ მას არ ეშინია ეხლა უახლოეს მომავალში ძალაუფლების დაკარგვა და ძალაუფლების მათ შორის ისეთი პოლიტიკური ოპოზიციის ხედა ხელში აღება, რომელიც მის რაღაც უსაფრთხოებას საფრთხეს შეუქმნის და მომავალში გრძელვადიანად ის საკუთარი ფინანსური რესურსი და გავლენების გამოყენებით აპირებს, რომ ისეთი გრძელვადიანი პოლიტიკური თამაში ითამაშოს, რომელიც მას არასოდეს საფრთხეს. კი ბატონ, ბატონ ზურაბ, თქვენც იმ ოპოზიციის ნაწილი ხართ, რომელზეც მეუბნებით, რომ ბიძინა ივანიშვილი როგორც საფრთხეს ისე არა გვიქვამს, ხო? ასე გამოდის. რასაპირებთ მაშინ იმისთვის, რომ ბიძინა ივანიშვილს აი თქვენი თუ არ შეეშინდება, მინიმუმ იგრძნოს, რომ რაღაც შესაძლებლობები მაინც გაგაჩნიათ? აი რა გეგმა გაქვთ ამ კუთხით? ხო, მე ვაპირებ ამ სიმართლეს პირველში თვალებში ჩავხედო განსხვავების ხებისგან და ვაპირებ გირჩის გაძლიერებას და ბრძოლას იმისათვის, რომ ეს ხალხი გაუშვა ხელისუფლებიდან. ამის შემდეგ ივანიშვილი კურისებში მეორე პლანზე იქნება თუ მეშვიდე პლანზე, ამას ჩემს არსებით მნიშვნელობა არ აქვს. ბრძოლას ვაპირებ იმისათვის, რომ ეს ხალხი გაუშვა ხელისუფლებიდან და ამაში მგონია ერთადერთი გზა, რომ განიმუხტოს პოლიტიკური კრიზისი და ზოგადად ეს ქვეყანა გამოვიდეს. ბრძოლა რა ფორმით? ბრძოლა რა ფორმით, ბატონ ზურაბ? ეგ არის მილიონ დოლარიანი კითხვა. ეხა ჩარჩენილი ვარ სტეფან წმინდაში რამდენიმე დღე და ბეილდ რომ მაქვს, რომ მაგის ვიფიქოთ და რაღაცა იდეები მაქვს უკვე, მაგრამ ეხლა ჯერჯერობით მაგის მოყოლას არ ვაპირებ, მაგრამ ბევრი სხვადასხვა გზების მოფიქრება შეიძლება, როგორ შეიძლება წაართვა ხელისუფლება ამ ხალხს. ეს იქნება კონკრეტულად ზურაბ ჯაფარიძის ბრძოლის ფორმები თუ ამ საკითხებთან დაკავშირებით გეკნებათ კონსულტაციები სხვა ოპოზიციურ პარტიებთან? ანუ აპირებთ თუ არა, რომ ამ ბრძოლაში სხვებიც იდგნენ თქვენს გვერდით, ან პირიქით თქვენ დადგეთ იმ სხვა პარტიების გვერდით?
ორივე იქნება ოღონდ ერთი დადგომაზე არის საუბარი, რავი, ერთი მგონია რომ ბევრი რაღაცა კიჩის გასაკეთებელია და იმ ხალხის ვინც ჩემთან ერთად არიან, აიდო რავი, ძიმ თუ რამეზე რამე დასაყდენი არის ჩემთვის, თავური დასაყდენი გირჩი და გიჩის გარშემო ხალხი იქნებიან, თუმცა რაღაცები მგონია რომ ერთობლივად იქნება საკეთებელი და კი ვაპირებ ამ ხრო კონსტატაციები ქონდეს სხვა პოლიტიკურ კი ბატონო. აი მაგალითად ბატონო ზურაბაო, თქვენს ყოფილ თანაგუნდელებს ასევე გირჩებს ერთ-ერთ გამოსავლად პოლიტიკური კრიზისის და მათ შორის გზად რომ რაღაც შულებები მივიღოთ პოლიტიკური, მიაჩნიათ შემდეგი იდეა რომ ქვეყანაში ხელახალი არჩევნები ჩატარდეს იმ შემთხვევაში თუ ადგილობრივ არჩევნებში ოპოზიცია გაიმარჯვებს და ეს იყოს რაღაცა პლებისციტის ჩაბნაცვლებელი. თქვენ ამ ინიციატივასთან დაკავშირებით გეკნებათ უკვე ინფორმაციაც და ალბათ მოუსმენთ თქვენს ყოფილ თანაგუნდელებს. აი როგორ აფასებთ მაგალითად თქვენი ყოფილი თანაგუნდელების ამ ინიციატივას თქვენ? აი მე მგონი ეგ არასერიოზული ან არარეალისტურია. მოელაპარაკონ ქართულ ოცნებას და დადონ ჯერ მაგიდაზე რომ პოლიტპარტიებს ათავისუფლებენ, რომ ქართულ ოცნება თანახმა არის სულად პროპორციულ სისტემაზე და უბარიეროზე ყველა შემდგომ არჩევნებზე, მათ შორის შემდეგ ადგილობრივ არჩევნებზე და ამის შემდეგ შევა მაგაზე ლაპარაკი ოპოზიციის შიგნით. მანამდე საუბარი და მითუმეტეს ოპოზიციასთან საუბარი რომ ეს შეიძლება იყოს რაღაცა შეთანხმება, როცა მაგიდაზე არდეს არაფერი, არც ერთი, არც მეორე, არც მესამე და ოპოზიციის შიგნითაც კი ამაზე არის ერთობა, რავი, ამას ხოში არსი არ გააჩნია, ჩემს შინაარსი არ გააჩნია. ანუ თქვენ რომ გირჩიდან არ წამოსულიყავით, ამ იდეაზე თქვენ გირჩის სახელით საჯაროდ არის საუბრებდით, იმდენად არ მოწონთ? არა, არც ვისაუბრია და არც ახლა არ ვისაუბრებდი კი. არ მოწონებაზე არ არის. არ არის რეალისტურია. ხო არ შეიძლება მიზანი დაისახო ისეთი, რომელიც იცი რომ წინასწარ გან, ანუ ეს შეთანხმება ეგეთი რამე რომ მოხდეს, მაგისთვის საჭირო ამაზე თანახმა იყოს ოპოზიცია და სანამ ოპოზიცია იქნება თანახმა, მაგაზე მოიყოს თანახმა ხელისუფლება და ხელისუფლება არ მოდის არც სულ პროპორციულ სისტემაზე ბარიერის გარეშე, არც ეთ არჩევნებზე, არც პარლამენტოზე, არც ადგილობრივზე და პოლიტპარტიების თემასთან დაკავშირებით, ვინც ნახა ივანიშვილის ბოლო ინტერვიუ გასაგებია რომ არანაირი წისვლა თუ რაღაცა ადამიანური დამოკიდებულება კონკრეტულად კარტოგრაფების საქმეზე მათი მხრიდან არ იქნება. ეს ჩა კი ბატონო, ბატონო ეს რაღაცები არ არის შესრულებული, საუბარი იმაზე რომ ეს რაღაცები ჰიპოთეტურად თუ იქნება, მაშინ შეიძლება ეს რაღაცა კარგი იდეა იყოს. ო, რა ვიცი, ჩემი აზრით არ არის. გასაგებია, ბატონ ზურაბ, ეხლა მინდა გკითხოთ, თქვენ როდესაც დატოვეთ გირჩი, მაშინ ამბობდით, რომ ეს გადაწყვეტილება არ ეხებოდა პარლამენტში შესვლა არ შესვლის საკითხს, რომ თქვენ ბოლომდე გჯეროდათ, რომ თქვენი ყოფილი თანაგუნდელები პარლამენტში არ შევიდოდნენ, იმიტომ რომ მათაც ჰქონდათ კონკრეტული პირობები. დღეს რას ფიქრობთ ამ კუთხით? გეპარებათ თუ არა ეჭვი, რომ შესაძლოა მათ გადაწყვეტილება შეცვალონ და ალეკო ელისაშვილთან და ლევან იოსელიანთან ერთად შევიდნენ თქვენი ყოფილი თანაგუნდელებიც პარლამენტში და თუ ესე მოხდა, რა შეიძლება? მე გირჩი არ დამიტოვებია, მოდი აქედან დავიწყებ. მეც და ჩემ გვერდით არის, რა ვიცი, არსობით ადამიანი, ვინც არიან გირჩს აკეთებენ, გირჩს აკეთებდნენ წლების განმავლობაში. ხო, ამიტომ რა ვიცი, რა გირჩი არ არის, რატო გახდა ახლა უცებ გირჩი რეესტრში რეგისტრაციის რაღაცა ფურცელი დღეს უცებ, არ ვიცი ვიღაცების, მაგრამ ჩემთვის გირჩი ეგ არასოდეს არ ყოფილა და არც ახლა არ არის. ხო, არც არასოდეს დამიტოვებია, რასაც ვაკეთებ, იმას ვაკეთებ ახლა და რასაც ვაკეთებ ჩემ მეგობრებთან ერთად, ეს მგონია რომ არის გირჩი, როგორ უნდა დავტოვო, ეგეც კი ვერ წარმოვიდგენია. ხო, და რა შეეხება პარლამენტში შესვლას, არ ყოფილა, ცხადია, არსებული პოლიტიკური რაღაცა რეალობა საერთოდ არ ყოფილა თემა გირჩის გაშლის თუ გაყოფის, ამას არანაირი კავშირი არ აქვს. სხვა რაღაც კითხე ბატონ ზურაბ, ანუ ეხლა რომ შევიდნენ თქო, ხო, აი ეს რა შეცვლის ოპოზიციისთვის? ხო, მე რასაც უსმენ მათი საჯარო განცხადებიდან, ანუ ცვლილებას ხედავ მათ რიტორიკაში, მაგრამ თუ იყო საუბარი იმაზე რომ გირჩი ყოველთვის ითხოვდა და ისინი ყოველთვის ითხოვდნენ რომ სულა პროპორციულ და ბარიერის გარეშე ყოფილიყო სისტემა და ეს თუ დაიდება მხოლოდ ამ შემთხვევაში და მათ შორის პოლიტპარტიების გათავისუფლების შემთხვევაში შევლენ ისინი პარლამენტში ოღონდ ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად, ეხლა პოლიტპარტიების თემა ისევ ძალაშია როგორც პირობა, ნაციონალურ მოძრაობის შესაძ ისევ ძალაშია როგორც პირობა, უბრალოდ სულა პროპორციულ და ბარიერის გარეშეც ნაცვლად ეს ჩაანაცვლა ეხლა ადგილობრივი არჩევნების როგორც პლებისციტად გამოყენების რაღაცა ფორმამ, თუ არ ვიცი რა ქვია, ეს შეიძლება დავინახე, მეტიც შეიძლება არ დავინახე, ამიტომ დღევანდელი მოცემულობით არც პოლიტპარტიების თემა არის გადაწყვეტილი, არც ნაციონალურ მოძრაობა არაფერს პარლამენტში შესვლა და განცხადებებიც არ გაწერა, სიაც არ ჩახსნილი, ანუ ვერ ხედავ როგორ უნდა შევიდნენ. კი ბატონ, გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა. მადლობა ბატონ ზურაბ, რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა. ზურაბ ჯაფარიძე.